შუადღემ შვიდობისა, დავბრუნდით ეთერში, ირაკლი დალაქიშვილთან ერთად, ჩვენს კოუჩთან ერთად და ვისაუბრებთ თვით შეფასებაზე, თუმცა მანამდე ნინუცას ძალიან საინტერესო ხრიკი აქვს ჩვენთვის მომზადებული, როგორ შემუნარჩუნოთ ტანისამოს სასიამოვნო სურნელი, ხო? აბარა, როდესაც არ გსიამოვნებ სათავსოში სუმი, განსაკუთრებულად იმ ადგილას, სადაც სამოს ინახავ, ძალიან იოლი ხრიკი მაქვს თქვენთვის, ამის გამოსასწორებლად აქტივირებული ნახშირი არის ყველაზე კარგი შემწოვი, რომელიც ცუდ არომატს შეიწოვს და განეიტრალურებს არასასიამოვნო სუნს. ასევე დაიცავს თქვენ სამოს ჩილისგან. დაგვჭირდება ერთი მუჭა ნახშირი, აი აქ მაქვს. Da, მინდა გითხრათ, რომ უნდა მოვათავსოთ კონტეინერში, რომელიც აუცილებელია, რომ ჰაერის ცირკულაცია მოხდეს და მინდა გითხრათ, რომ 2-3 თვის შემდეგ შეგიძლიათ მზეზე გაფინოთ ნახშირი, რამოდენიმე საათი გააჩეროთ და თავიდან მოიხმაროთ ასე 2 წლის განმავლობაში. მინდა გითხრათ, რომ თუ გავუმკლავდით არასასიამოვნო სურნელს, უკვე შეგვიძლია სასიამოვნო სურნელზე გადავინაცვლოთ და მოგიყვებით, რომ ვარდის ფუნცლით, ლავანდრის ესენციით და ვანილის ჩხირებით შეგვიძლია სასიამოვნო არომატი შევქმნათ, მსგავს ჭილობში შევინახოთ, აი როგორც ვაკეთებ ახლა მე და შევდოთ კარადაში. აი ესეც იოლი და მარტივი ხრიკია. და მე მოვდივართ გამოვიყენებ. შემოგვიერთდი. მოდი. მადლობა ნინუცა და რაც თავარია ძალიან ხელმისაწვდომი, ხო? ხელმისაწვდომი და ამას გარდა ერთადერთი რაც უნდა გითხრა მაყურებელს, რომ ჩვენ გამოვიყენეთ ბუნებრივი ინგრედიენტები, რაც ნიშნავს, რომ მხოლოდ 3 თვე გასტანს სარგებლიანობა და მე ახლიდან და თავიდან უნდა დავამზადოთ. სამაგიეროდ ეკოლოგიურად სუფთა. ნამდვილად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ირაკლი მოგესალმებით. სასიამოვნო სურნელი დაგვეხმარება მაღალ თვითშეფასების ასამაღლებლად. ჩვენი თვითშეფასება ნუ ხშირად იცვლება ცხოვრების ისეთ ეტაპზე, როდესაც თავს კარგად გრძნობთ, გვაქვს მზაობა ნებისმიერ წინააღმდეგობა დავძლიოთ, მაგრამ უსუსურობის განცდაც ყველა ჩვენგანს ჰქონია. ამ დროს საკუთარ თავს ნეგატიურ კონტექსტში აღვიქვამთ. თვით შეფასება როგორც ხარისხიანი და წარმატებული ცხოვრების საფუძველი, ხო? ირაკლი დალაქიშვილი ჩვენი კოუჩია ჩვენთან ერთად. მოდი, გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე, რას ნიშნავს თვით შეფასება და რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი? მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი თვითშეფასება. ხო, და პირველი თქო, რა არის ეს თვითშეფასება? თვითშეფასება ეს არის ჩვენი საკუთარი წარმოდგენა საკუთარ თავზე, ხო? ის ხარისხი, რა ხარისხითაც ჩვენ თავს ვაფასებთ. მოგწონს ჩვენი თავი თუ არ მოგწონს ჩვენი თავი, ხო? აი ეს მოწონებასა და არ მოწონებას შორის ძალიან დიდი შუალედია, ასე ვთქვათ, და ჩვენი თვითშეფასება როგორც აი პინგ-პონგის ბურთი, ესე დახტის ადის, ჩადის, ადის, ჩადის და ეს აბსოლუტურად ნორმალურია. და ალბათ რაღაც საკითხებში ჩვენი თავი მოგწონს და ზოგ საკითხებში საერთოდ არ მოგწონს ჩვენი თავი. ნამდვილად. და ეს აბსოლუტურად ნორმალურია, სულ ჩვენი თავი ვერ მოგვეწონება, ეს პინგ-პონგის ბურთი სულზევით ვერ იქნება, იმიტომ რომ გამოვიფიტებით, აი მუდმივად რო ესე ვიყო, რომ მე მზად ვარ ყველანაირი გამოწვევისთვის, მე ძალიან მაგარი ვარ, ძალიან მოძრავი. რაღაცა თან ძალიან ამბიციურიც იქნები, ხო, ყველაფერში ჩვენი თავი. ხო, ცოტა ნარცისიზმში შეიძლება გადაგვივიდეს. ხო, და ეს კიდე ცალკე მეორე უკიდურესობაა. აი მე სასურველია დაბალანსებული და სწორი. დაბალანსებული და აი როგორი უნდა იყოს ეს დაბალანსებული? აი ამაზე ვისაუბროთ. ეხლა მოდი მაყურებლისთვის უფრო თვალნათელი რო იყოს, რაზე ვსაუბრობთ, ხო? საერთოდ არსებობს ძირითადად რომ გავაერთიანოთ 3 ტიპის თვითშეფასება: დაბალი, ადეკვატური და მაღალი თვითშეფასება. აი მოდი ახლა მე ვიტყვი რამდენიმე წინადადებას და თქვენ მითხარით თქვენი აზრი, აი ესეთი ტიპის წინადადება რომელ თვითშეფასებას შეესაბამება. მაგალითად პირველი: მე საკმარისად კარგი ვარ საიმისოდ, რომ მქონდეს კარგი ცხოვრება, კარგი კარიერა, სამსახური, პირადი ცხოვრება და ვიყო წარმატებული. მაღალი. მაღალი არა? თუ დაბალანსებული, თუ ადეკვატური, ნორმალური. სოფიკო? მე მგონი არა ადეკვატურია. ეს არის კარგი. გაიმარჯვა ანამ. ეს არის დაბალანსებული, ძალიან კარგი თვითშეფასება და ამას ვიტყვით რატომ. აი მეორე, ახლა მე ვარ თქვენზე უკეთესი. მე თქვენზე უკეთ გამოვიყენებდი. ნუ ეს არის მაღალი თვითშეფასება და დაბალ თვითშეფასებას აღარც უნდა კითხვა. მე ვერა ვარ საკმარისად კარგი და აი ანჭკვიანი. ეს არის დაბალი თვითშეფასება, ხო? ა როგორც თქვი ანა, ხო, სასურველია რომ ჩვენ გქონდეს დაბალანსებული, ანუ ადეკვატური, სწორი თვითშეფასება და ზუსტად ეს არის სწორი თვითშეფასება. მოდი ახლა მე წინ როგორც წინაზე ისე დღესაც დაფა შემოვიტანე, რომელიც წინასთან დაგწერე და იმედი მოქვს ან ანუ ეს დაფა რას ემსახურება ირაკლი, რომ გქონდეს ნორმალური თვითშეფასება? ნორმალური თვითშეფასება და განსაზღვრა აქ უკვე არ არის. განსაზღვრა ნორმალური თვითშეფასება, ეს არის თვითშეფასება, როცა ჩვენ ვიცით ზუსტად რა შეგვიძლია და რა არ შეგვიძლია. და ამის გამომუშავება შესაძლებელია. ამ
ამის გამომუშავება აბსოლუტურად შესაძლებელია და მე დღეს ჩამოვწერე 6 ტექნიკა, პრაქტიკა, ჩვევა, რომელიც შეიძლება ჩვენ გამომიმუშავოთ, საიმისო რომ ადეკვატური თვითშეფასება ჰქონდეს. მოდი ახლა პირველი ეს არის ჩამოვწეროთ იმ საქმეების სია, რაც კარგად გამოგდის. აი ძალიან ხშირად როდესაც ადამიანებს შეეკითხებით, რა გამოგდის კარგად, რაში ხარ მაგარი. Pirlat, ადამიანები ადვილად ვერ პასუხობთ. Ადვილად, ერთ-ერთს ვერ უპასუხე, ახლა წაღან რა წავიკითხე. აი და მაშინ როდესაც კითხავ, რომ რაში რა არ გამოგდის, რა არიცი, გაშლიან ფრთებს და რიხინ-რიხინით ჩამოყვევია. ძალიან კარგად ვიცი, რაში ვარ კარგი. იმიტომ რომ კარგი თვითშეფასება. კი, ცოტა ზედმეტად. ხო, ანუ ნახეთ რაშია საქმე, უმრავლესაც ჩვენ რომ გავიდეთ ახლა 10 ადამიანს ვკითხოთ, 10-დან 9 ადამიანი ჩვენ პირველ შეკითხვაზე რაში ხარ მაგარი, ცოტა მოერიდება, დაფიქრდება, მაგრამ სამაგოდ რომ კითხავ, რაში რა არიცი, ეგრევე ჩამოყვება, არ ვიცი, მან განისტარება, არ ვიცი, ექსელი, არ ვიცი ეს, არ ვიცი ეს. აი რაც ნორმალურად გამოგდის, გამომდის შემიძლია გავიხსენოთ. აი მაგრად გამოგდის. იყოს ნორმალური, ძალიან კარგი შეკითხვაა, ანა, ძალიან კარგი შეკითხვა, ძალიან კარგი. ნორმალურში ხო არ გამოგდის. აი მაგრად გამოგდის, არ ვიცი რა უნდა. საკუთარ თავზე, აი მაგარი ვარ, აი ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ხო იტყუები ბევრს, რომ იმაშიც კარგი არ არის, არ ვიცი. ძალიან კარგი რემარკა თქვა, სო სოფიკომ, იმიტომ რომ ადამიანებს როცა ვეუბნებით ჩვენ რომ თქვით რომ კარგი ხარ, ფიქრობენ ისინი ეშინიათ რომ ამის რაღაც თვითმარქვია ხო არა ვარ, ამ პარტავნებაში ხო არ გადავალ და საქმეც უბრალოდ მაგაშია რომ არაფერი საერთო საკუთარ თავთან კარგ დამოკიდებულებას ამ პარტავნებასთან არ აქვს. რატო ამას ვიტყვით უკვე შემდგომ იმებში და აი დაიმახსოვრეთ ეს რომ ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ ჩვენ თავზე რომ ჩვენ საკმარისად კარგები ვართ. ასე რომ გავაკეთოთ სია რაში ვართ კარგები. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის აქცენტი გვაქვს იმაზე რა არ ვიცით. Da, ვაკეთებთ აქცენტს იმაზე, ჩვენმა ტვინმა ისედაც კარგად იცის რა არ ვიცით და რაღაც უნდა კიდე აქცენტი და შეხსენება რომ ეს არ იცი, ეს არ იცი, გააკეთე აქცენტი იმაზე რაც იცი და ეს უფრო ნათლად დაგანახებს რა გინდა კიდე რომ დაამატო, კიდე რაც არ იცი. ხო? ასე რომ ფოკუსი კონტექსტ იმაზე რაც ვიცით კარგად. მეორე ეს არის მე კონცეფცია. ეხლა მე კონცეფცია არის ძალიან დიდი ფართე თემა, აკმირდებით რომ ამაზე კიდე ცალკე გადაცემასაც მოგიმზადებთ. ეხლა მათქვენთან ერთად მინდა რომ პატარა ილუსტრაცია გავუკეთო მაყურებელს, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ იმას, რატომ არის მნიშვნელოვანი შენი თავი ყვარდეს პირველ რიგში. ხო? აი ნახეთ. კამერა თუ მიყურებს, მე მგონი ჩანს, აი ნახეთ, მე ავიღოთ ცენტრში. ვარ მე. მის კიდე განსხვავებული ფორმები რა არის ქართულის შესანიშნავად წოდნე ანა. კიდე რა, ხო? აი კუთვნილი ფორმა არსებობს, მესი კარგი. ჩემი? ხო, ჩემი. მის ყველაზე გავრცელებული ფორმა არის ჩემი. აი რა ჩემები არსებობს რო ჩამოვთავთ ესე ჩვენთვის ძალიან ღირებული ჩემები ჩემი ოჯახი მაგრამ ჩემი ოჯახი მეგობრები ჩემი ოჯახი ჩემი მეგობრები ჩემი საქმე ხო საქმე სამსახური საქმე კარიერა სამსახური ხო კიდე რა ჩემი და ძაღლი მე მაგალითად ჩემი ძაღლი ესე სახლი კარი არა სახლი კი ბატონო ჩემი სახლი ანუ მესგან გამომდინარეობს ჩემი მე რო ჩემი თავი მიყვარს ხო იმიტომ მიყვარს ჩემი ოჯახი. მე რო ჩემი თავი მიყვარს, ხო იმიტომ მიყვარს ჩემი მეგობრები. არა, სხვისი ჯერ ოჯახი და მერე ჩემი. ნახე როგორ არის მაგაზეც გაქცენ პასუხი ნიცა. ჩემი რო არის ჩემი ოჯახი, იმიტომ მიყვარს. სხვისი ოჯახი ისა თუ არ მიყვარს, ახლა ვაღია. ნუ არა. ჩემი რო არის ჩემი ოჯახი, ჩემი შვილი. ხო, ეხა სხვისი შვილი ისა მიყვარს, მაგრამ ნახე რა არის ხო არის საჭირო, რომ მარტო მე არ ვიყო და ის ოჯახი არ გამიყარდეს იმ ჩემი თავის სიყვარულს. ზუსტად, ზუსტად. ეხა ნახეთ, როცა ამ სისტემიდან ჩვენ წავშლით მეს და წარმოვიდგენთ, რომ ჩვენ ჩვენი თავი ისე არ მიყვარს, როგორც საჭიროა. აჰა. მე თუ აღარ არის, ჩემიც ხო აღარ არსებობს. ой, расаოცარი. სისტემა ჩამოიშალა, მეგობრებო. მე არ ვარ, ჩემიც აღარ არის. ეხლა ნახეთ რა ემართება ამ ჩემებს, ჩემს ოჯახს, ჩემს სამსახურს. სხვა სიმძიმის ცენტრს ეწებენ. სხვა მის, რომელიც ცენტრშია. და იშლება. სხვა სიმძიმის ცენტრს ეწებენ და სხვასთან მიდიან და შენ რაც არ უნდა იზრუნო, შენ შვილებს რაც არ უნდა დაიხარჯო, ხო? მუდმივად იქნება რაღაცა არასწორად წასული ურთიერთობები. მუდმივად უკმაყოფილო იქნები, რომ საკმარისად ყურადღებას არ მაქცევენ. შულს არ უყვარო, ქმარს არ უყვარო, პატივს არც იმით, რატო? იმიტომ შენ არ ხარ ცენტრში. შენ თავი არ გიყვარს. და როდესაც შენ შენი თავი გიყვარს, სხვებსაც უყვარ ხარ, რატო? იმიტომ შენ თუ შენი თავი არ გიყვარს, სხვა ვერ შეგიყვარებს. აი როგორ შეგიყვარებს სხვა, როცა შენ შენი თავი არ გიყვარს? რატო? ხო? ეხლა კიდე რა ამბავია აქ, საკუთარ თავის სიყვარული რატომ მნიშვნელოვანი? როცა მე ჩემი თავი მიყვარს,
ჩემი ორგანიზმისთვის ნაცნობია სიყვარული როგორც ქიმიური და ბიოლოგიური პროცესი. Სიყვარული ხო ქიმიური და ბიოლოგიური პროცესია, ნივთიერებები გამოიყოფა, ენდორფინები და ასე შემდეგ, ხო? Როცა მე ჩემი თავი ამიყვარს, ჩემი სხეულისთვის და ორგანიზმისთვის უცხოა ეს ნივთიერებები. Და ეს პროცესი ჩემმა ორგანიზმმა არ იცის და შესაბამისად სხვასთანაც ვერ განვიცდი იმ ქიმიურ პროცესს, რასაც სიყვარული ქვია. Და მე ხშირად გვაქვს ეს რაბიჭი, რაბიჭი შეგარიდა რომ მე მეც ვაკეთებ ზუსტად თუნდაც ოჯახის წევრებისთვის, მეგობრებისთვის და თითქოს იკარგება ის იკარგება რა თქმა უნდა ზუსტად ზუსტად იმიტომ შენი სიმძიმის ცენტრი გარეთკა გატარებული და შენი მე არ მაქვს ხოლმე შეგრძნება მაგრამ ჩემს გარშემოს მე აი ნიუტები და რა ჩამოვიდი გუშინ წინ და შუაღამისას ფარდებს კიდებდი აღარ გავაკეთებ მაგას იმიტომ რომ ჩემი თავი მიყვარს შენ წამოვალ ჩემთან და დაგიკიდებთ ფარდებს კი მე კონცეფციასთან თუ შეკითხები არ გვაქვს შეგვიძლია ხოლოდ აპლოდისმენტები გადავიდეთ შევწყვიტოთ ზრუნვა ყველა სიამოვნებაზე ნახეთ მეგობრებო ჩვენ არ ვართ შოკოლადის ნაყინები რომ ყველას მოვეწონოთ გავათვითცნობიეროთ ის ამბავი რომ ისიც კი არ უყვარს ყველას ისიც კი არ უყვარს ყველას აი ოქროს ზოდები არ ვართ ჩვენ რომ ყველას მოვეწონოთ და გამორიცხული ეს ბრილიანტები უყვარს ძალიან ხშირად ხვდება ჩვენ ადამიანები რომლების მიზანი არის რომ ყველას უნდა მოვწონდე ეს მიზანი არის მინუსი დაწიეთელი არა ფუტოსანის კომპლექსი წარმოგენელი ეს მიზანი არის მიუღწეველი და პირველი ტოპ პრიორიტეტი არ უნდა იყოს შენთვის ეს მიზანი რომ შენ იმიტომ არ მოაკეთებდე კარგ საქმეებს რომ სხვებს მოვეწონო რა უნდა ის უნდა მოწონდე პირველ რიგში? საკუთარ მე. იმიტომ უნდა იყო კარგი, რომ შენ გინდა ასე და არა ანას, სოფიკოს, ნინუცას. აქ ხო არ ვიკარგებით და რაღაც მომენტში სხვების აზრის გათვალისწინება რომარ დაგვაიწყდება. ნახე რა შეესაბამება შემდეგი ეტაპი გვაქვს ზუსტად ჩვენ ხვების გათვალისწინება და ამაზე აუცილებლად მივალთ. ეხლა აქ როდესაც ჩვენ არ გავათვითნობიერებთ იმას რომ ყველა კმაყოფილი ვერ გვეყოლება გარშემო და იქნება ვიღაცა ვისაც არის რატო ისე იმედი გაგვიწუდება. 10 ადამიანი შეიძლება თავი მოვაწონოთ მე-11 გამოხდება ვიღაცა ვისაც არ მოვწონოთ და ჩამოგვენგრევა ყველა. ნახე უფრო წარმატებული ხდები მით უფრო მეტ ადამიანს არ მოწონ. მით უფრო მეტ ადამიანს არ მოწონ. რა ასე გამორიცხული რომ ყველას მოწონდა. ეხლა ეს დიმიტრი გელოვანი იქ არსებობდა მარტო ხა ჩვენ ერთი იყო და მოკვდა. ამიტომ პირველ რიგში შენ თავს უნდა მოწონდე და მე თვითონ მოწონ ხარ იმ ადამიანებს ხალხო ეს არის გაჩვენებული რომ თავის თავად ხდება ზრუნვა აღარ იწევს ესე შრომა არ არის ესე უშრომელად არაფერი არ ხდება საკმაოდ დიდი შრომა ძალიან დიდი შრომა მაგრამ თავი არის გაჩვენებიერება რომ შენ შენი თავი შეიყვარო და მე თავის ხდება ყველაფერი როცა შენ შენი თავის პატრიოტი სამელი და მოსიყვარული ხარ სხვებსაც უყვარხარ. ცოტა რთულია, მე მგონი მაგასაც ცალკე უნდა გავაკეთო. ცალკე გავაკეთოთ კი ბატონო. საკუთარი თავის შედარება სხვებზე, ესეც უნდა შევწყვიტოთ, რადგან ეს არის პირველი მტერი თვით შეფასების. ნახეთ და ეს სამწუხაროდ მშობლებისგან მოდის შეხედვაში, როდესაც ბავშვს ადარებენ. ნახეთ, შენმა კლასელმა ხუთიანი რომ მიიღო, მიდი ახლა შენს მიიღე ის ხუთიანი, ის პირველ ადგილს რო გავიდა, შენ რატო არ გახვედი? მე დავიწყე და მაქვს ეგ შეგრძნება რომ აი ამდენი წლის ვარ და ნახე ჩემს გარშემოამდე ამასაკის ადამიანებმა გაცილებით მეტი შექმნეს. მეც მიაღწიეს. ორი წუთი დაქვს. ჩვენთან ახერ უნდა გითხრა, შენამდეს მიაღწიე? შენ რამდენი ადამიანი მოგნატრის? ნახეთ, მეგობრებო, რა შეესაბამება, საკუთარი თავის სხვებს როცა გვადარებენ, ჩვენ გვიჩნდება განცდა, რომ სხვები კარგები არიან და მე ვარ ცუდი. მე ვარ ნაკლები. მე ვარ ნაკლები. ამიტომ იმის მაგვირად, რომ ჩვენ შულებს უთხრათ, რომ შენ პირველ რიგში უნდა გახვიდე, იმიტომ რომ სხვა მიაღწია პირველ რიგში. ამიტომ კი არ უნდა გახვიდე შენს პირველ რიგზე. არამედ შენ ყველა პოტენციალი გაქვს საიმისოთ, რომ პირველ რიგზე იყო, ხუთოსანი იყო. შენ საკმარისად კარგი ხარ საიმისოთ, ხო? მე რა სხვების აზრი ზედმეტად გაგვალისწინება. ნახეთ, მეგობრებო, ერთი რამ უნდა დავიმახსოვროთ, სხვების აზრები და ფიქრები ჩვენი საქმე არ არის. არ არის. ეხლა ნახეთ, რა სიტუაცია რა ხდება. მე ამას არ ვამბობ, რომ ჩვენ უნდა წავიდეთ იზოლაციაში, გამოქვაბულში ჩავიკეტოთ და თქვენ ანას აზრის, ოფიკოს აზრის, ნუცას აზრის მე არ უნდა გავიგო და პირიქით. არა, მაგრამ ეხლა ნახეთ, მე მაგალითად ჩემს საქმეს კარგად ვაკეთებ ყველაფერს, ნუ მაგრამ თქვენ მაგალითად არ მოგწონვართ რა თქმა უნდა. მე ამ შემთხვევაში რაღაცა მოგწერა, რომ ცუდი ხარ. მე ამ შემთხვევაში თქვენი აზრით უნდა დამბლოკოს, მე მაინტერესებს თქვენი აზრი. არა, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ მე კარგად გავაკეთე ჩემი საქმე, ამოვწურე ჩემი თავი, კეთილ სინდისერად მოვიქეცე, ეკოლოგიურად მოვიქეცე, თქვენ ადამიანები ხართ, კანონი არ გამიყურე, მაგრამ თქვენ არ მოგწონთ რა ვიცი, თქვენი ტვინია, თქვენი აზროვნება, თქვენ აბსოლუტური უფლება გაქვთ ჩემზე იფიქროთ, რაც გინდათ. ეს ჩემი საქმე არ არის. მე ჩემი საქმე მაქვს, ჩემი მიზნები მაქვს. კარგი? და ისიც ხომ არის, რომ სოფიკო მაპოპტია და ფიქსირებული მაქვს, რომ ერთი და იგივე ადამიანს ხშირად ეცვლება შენს შესახებ აზრი. დღეს მოსწონ ხარ ხვალ არა და ამიტომ რეალურად შენ შეიძლება ხო, ამაზე ხარ დამოკიდებული და გემართება, შენ პინკოვის ბოთივი თარიღად ჩადი. ეგ პროექცია. დაჯილდო, დაჯილდო საკუთარი თავი, მეგობრებო, ჩვენ ყოველთვის ვმიდრეკილები ვართ, რომ ნეგატივია შევარჩიოთ ჩვენ ტვინი
ასე მოწყობილ ნეგატივს უფრო მარტივად ვამჩნევთ და გვავიწყდება პოზიტივი. აუცილებლად გახსოვდეს, რომ ეს კარგად გამოგვივა რაღაცა, ხო? კარგად წავიყვანთ გადაცემას სამსახურში, დედლაინს კარგად შევასრულებთ ასულ შემდეგ, დავაჯილდოვოთ ჩვენი თავი. პატარა ჯილდოებით, მაგალითად წადით სამსახურში, კარგად გამოგივა, მიწადით თქვენ საყვარელ მაღაზიაში, იყიდეთ რაღაცა თქვენს ისმერთი და გააკეთეთ. იყიდეთ თქვენ თუ საყვარელი სასმელი და დალიეთ, ხო? პატარ-პატარა ჯილდოებით. ფინჯანი ყავა. თუნდაც, რატო იცი, დააფიქსიროთ თქვენი წარმატება და თქვენ თავს დაუფასოთ. ასე რომ გიყვარდეთ დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ეს უნდა ჩავიწერო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სწავლა სიგრძნობს, ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ დღეს. დიდი მადლობა.